სიყვარულით 1805 წლიდან სიკო დოლიძის უკვდავ ფილმზე დღე უკანასკნელი დღე პირველის მოტივებზე საქართველოს ფოსტთან ეს მშვენიერი ვიდეო ანიმაცია შექმნა. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებ ჩვენი სტუდიის სტუმართან ერთად საქართველოს ფოსტის მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი მაგდა სანკიძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ძალიან გისიამოვნებთ პირველ რიგში და მოგილოცავთ ამ კარგ კამპანიას, რაც წამოიწყეთ. ესე გაღიმებულმა უყურე სულ და ასე დავრჩიმე. ყველა მეერთად. პირველად ნახე სხვათა შორის არ მქონდა ნანახი და საიდან ეს იდეა? ამაზე დავიწყოთ საუბარს. სიამოვნებით, როგორც უკვე აღნიშნეთ, კამპანიის სახელწოდება გახლავთ სიყვარულით 1805 წლიდან. საიდან გაჩნდა ეს სახელწოდება? მოიხსენებათ, რომ საქართველოს საფოსტო საქმიანობა ხორციელდება 1805 წლიდან 200 წელიწადზე მეტია და შესაბამისად სახელწოდებაც არის აი ამ გარემოებებიდან ნაკარნახევი. აღნიშნული კამპანია გულისხმობს მხატვრული ანიმაციების ციკლს. პირველი ნაწილი ჩვენ ახლა ვიხილეთ და ვისიამოვნეთ. აღნიშნული ანიმაციების ციკლი შექმნილი არის ქართველი ბუმბერაზი პიროვნების სიკო დოლიძის ფილმის დღე უკანასკნელი დღე პირველის მოტივებზე, რომელშიც კარგად არის წარმოჩენილი იმ დროის ფოსტალიონის ეტალონი. და ჩვენ ძალიან დიდ მადლობას ვუხდით, რა თქმა უნდა, ქეთი დოლიძეს იმისათვის, რომ მოგცა საშუალება, რომ ავთენტურობა შეხვდეთ და თანამედროვეობაში გადმოგვეტანა ეს ემოციები, რაც არის იმ ფილმში და ჩვენ წარმოვადგინეთ ნუკი უკვე თანამედროვეობის ჩვენი დროის ფოსტალიონი თავისი სულისკვეთებით, მონდომებით, პუნქტუალურობით და კიდევ ძალიან ბევრი თვისებით, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ჯერომდაც შეასრულო საქმიანობა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, საფოსტო საქმიანობა ეს არ არის უბრალოდ ის, რომ მომხმარებელმა მოიტანა გზავნილი, წერილი და უნდა გაიგზავნოს. ეს არ არის მხოლოდ ნივთი, ეს არის ემოცია. როდესაც მოაქვს გზავნილი და წერილი მომხმარებელს ფოსტაში, ეს არის, რომ მას აქვს საჭიროება, რომ ეს ემოცია გაცვალოს, ხომ? განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა ეს ემოციები და ამ ემოციების გაცვლა პანდემიის პერიოდში და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ჩვენი მხრიდან ის მონდომება და სულისკვეთება, რომ ეს შეგვესრულებინა, იმიტომ რომ პანდემიის პერიოდში ქვეყანა გაჩერდა. იყო პერიოდი, როდესაც საქალაქთა შორისო ტრანსპორტის გაჩერდა, ამან განაპირობა ის, რომ 40%-ით გაიზარდა მომართვიანობა და ჩვენი დამოკიდებულება, სულისკვეთება ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმისათვის, რომ აი ეს მოთხოვნა, რომ არ გაჩერებულიყო, ესე ვთქვათ, სიცოცხლის უნარიანობა საზოგადოებისთვის 10-იანზე შეგვესრულებინა. რამდენად მოახერხეთ და შეძელით ეს? მაქსიმალურად. მონდომება იყო ძალიან დიდი, შევძელით თითოული თანამშრომელი პანდემიის პერიოდში არც ერთ წუთს არ გაჩერებულა და მეტი საკუთარი ჯანმრთელობის რისკის ფასად ჩვენ გვყავს ის თანამშრომლები, რომლებიც უშუალო კომუნიკაციაში არიან მუდმივად მომხმარებელთან. საკუთარი ჯანმრთელობის რისკის ფასად მათ ეს საქმიანობა გაწიეს და შეასრულეს და მოახერხეს. მაგდა, აი რა მინდა გკითხოთ. კლიპიდანაც აშკარად გამოჩნდა, სულ სხვა გამოწვევები იყო საქართველოს ფოსტის წინაშე 1805 წელს, თქვა და თუნდაც მე-20 საუკუნეში და სულ სხვა გამოწვევები არის დღეს ინტერნეტის ეპოქაში. აი დღეს რა არის საქართველოს ფოსტის ფუნქცია? ესეც შეიძლება გაუჩნდეს მაყურებელს და ახლა მეც მაქვს ეს შეკითხვა პირადად. აი მთავარი ფუნქცია რა არის საქართველოს ფოსტის დღევანდელ დღეს? კი, დღევანდელ დღეს მოდით ისევ პანდემიის პერიოდს ავღნიშნავ და 2020 და 2021 წელი და სამწუხაროდ 2022 წელიც ახლა ის მოვლენებიდან გამომდინარე ეს რასაც ხედავთ. იმედი გვაქვს რომ დაალაგდება. იმედი გვაქვს რომ წლის ბოლოს დღევანდელი ფუნქცია არის საქართველოს ფოსტამ საზოგადოებას მოსახლეობას შეუნარჩუნოს სიცოცხლის უნარიანობა. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ აი ამ პერიოდში, როდესაც ესეთი დიდია მოთხოვნა და 40%-ით არის გაზრდილი, ფოსტა შეჩერდეს, ფოსტამ გააჩერეს საქმიანობა. Ну, ეს არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ძალიან ცუდი შედეგები დადგება. სიცოცხლის უნარიანობა საქართველოს გულისხმობთ, დიახ. კი, პირველი რომ აი ეს გზავნილების და ემოციების გაცვლა, მაგრამ აუცილებლად აღნიშნავ, რომ საქართველოს ფოსტამ პანდემიის პერიოდში გასცას იმ კომპეტენციებს, რომელიც მის უშუალო კომპეტენციებში შედის და საქართველოს ფოსტამ, ესე ვთქვათ, პანდემიის პრევენციის მიზნით ძალიან ბევრი რიგი ნაბიჯები გადადგა. ეს იყო
მაგალითად მოწყვადი ჯგუფებისთვის სხვადასხვა დახმარების უზრუნველყოფა ბინაზე მომსახურებით, მაგალითად იყო ასევე დიაბეტით დაავადებული პირების, 18 წლამდე პირების გლუკომეტრით და სხვადასხვა მნიშვნელოვანი მედიკამენტებით უზრუნველყოფა, ასევე იყო 70 წელს გადაცილებული პირების პირბადეთი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ატრიბუტიკით უზრუნველყოფა, რუსეთ პანდემიის პრევენცია ყოფილიყო. გაეროსთან, წითელ ჯვართან ერთად იყო სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები, რუსეთ ამ მოწყვადი ჯგუფების დახმარება განგვეხორციელებინა და აი ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ რა გამოიწვია ამ სიტუაციამ? გამოიწვია ის, რომ შეიცვალა მოთხოვნა, ასევე საჭირო გახდა ამ მოთხოვნების დისტანცირების მიზნით გაციფრულება. და ჩვენ ამ მიზნით ძალიან ბევრი რიგი ნაბიჯები გადავდგით და ვახორციელებთ და ვაგრძელებთ, რომ აი ეს მოთხოვნა, რომელიც პანდემიამ წარმოშვა, მაქსიმალურად დავაკმაყოფილ. ეხლა უცებ იმერული ესკიზები გამახსენე და იქ დეპეშას რომ მიიღებს ნანამჭედლიძის პერსონაჟი და რომ შეყრის სამეზობლოს. ეხლა რა იყო დეპეშა, ხო? მე-20 საუკუნის თუნდაც 80-იან წლებშიც და დღეს ეხლა დეპეშა ვის უკვირს და SMS-ი და აგზავნილი. მაგდა, როგორ ფიქრობ, რამდენად პოპულარულია საქართველოს ფოსტა მოსახლეობაში და ხშირად მომხმარებლები არიან თუ არა ქართველები? საქართველოს ფოსტა მოსახლეობაში უპირობოდ პროდუქტიული არის და მოთხოვნადი არის. საქართველოს ფოსტა არის ეროვნული ოპერატორი და კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ საქართველოს ფოსტა განსაკუთრებით მოთხოვნადი გახდა პანდემიის პერიოდში. 40%-ით გაიზარდა. ეს იყო ძალიან დიდი მაჩვენებელი და ძალიან დიდი დატვირთვა საქართველოს ფოსტისთვის, ძალიან დიდი და საინტერესო გამოწვევა, რომელიც ჩვენ 10-იანზე შევასრულეთ, ვაგრძელებთ და ვცდილობთ, რომ ასეთი სულისკვეთებით და მონდომებით გავაგრძელოთ. კი ბატონო. მაგდა, ის კლიპს რომ დაუბრუნდეთ და ის საინტერესოა, ხო, ფოსტის შექმნილი არის, მაგრამ უშუალოდ აი რეჟისორი ვინ იყო, იდეის ავტორი, ესეც საინტერესო ჯგუფი, რომელიც მუშაობდა კლიპზე. აუცილებლად და აღნიშნო, ქეთი დოლიძე უკვე აღნიშნა და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონ ქეთის, რომ მისი თანხმობის გარეშე, რა თქმა უნდა, არ შედგებოდა ეს პროექტი. აღნიშნულ პროექტზე იმუშავა კომპანია Redberry ძალიან დიდმა გუნდმა. ეს არის დაუღალავი შრომა, იმიტომ რომ თქვათ არის განაცხადი, ესეთი პროექტი საქართველოში არ განხორციელებულა, ესეთი სახის ანიმაცია. პოსტრედი, რომელმაც უზრუნველყო ეს გახმოვანება და ხმის დიზაინი და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა GB სტუდიას ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ აი ეს ყველაფერი რაც თქვენ იხილეთ, ეს ყველაფერი არსებობს, ეს არ არის დახატული, ეს ქალაქი, იტალიური ეზო, ქართულ მოტივებზე ყველაფერი არის აწყობილი ხელით და ამაზე იმუშავა GB სტუდიის ძალიან დიდმა გუნდმა და უღრმესი მადლობა ყველას აი ამ ჩართულობისთვის და მონდომებისთვის და ერთსულოვნებისთვის. აი როგორც მივხვდი, ფილმის პერსონაჟების პროტოტიპები არ არიან ანიმაციაში. არავით სერგო ზაქარიადის პროტოტიპი არის. სერგო ზაქარიადის პროტოტიპი არის, მაგრამ ნუკი არის, როგორც უკვე აღნიშნე, თანამედროვე კურიერი, თანამედროვე ფოსტალიონი, უკვე თანამედროვეობაში ისეთი როგორიც დღეს არის საქართველოს ფოსტის რიგითი და ნებისმიერი თანამშრომელი მეც. და თუ არ ვწდები, აი პირველი ნაწილი ახსენე, ანუ დაველოდოთ სხვადასხვა ნაწილებს. აუცილებლად დაველოდოთ, ეს იყო ძირითადი ნაწილი, მაგრამ ჩვენ სახელწოდ კიდე გვაქვს სიურპრიზები და დაველოდოთ აუცილებლად გაგრძელებას. არ გაგვიმხელთ ამ სიურპრიზებს? მოდით სიურპრიზად დავთვალოთ. ისევ და ისევ ფილმების კი, რა თქმა უნდა, ისევ აღნიშნული ფილმის მოტივზე, ისევ აი კარგი იდეა მოგაწოდეთ, მე მგონი იმერული ესკიზები თუ არ გქონდათ ჩანიშნული, მართლა საინტერესო მომენტია, რაც ამდენად გამოგადგებათ. იდეის ავტორობას თუ არ მოიხსენ. საკულტო ფილმი ნამდვილად. მაგრამ აი რა შეეხება თქვენს გეგმებს, ასევე საინტერესო არის 2022 წლისთვის, როგორც აი ეს ჩვენი ფონი გვიჩვენებს, ჯერჯერობით ვერ გავდივართ ბოლოსკენ და ფინალი ჯერჯერობით არ უჩანს ამ პანდემიას და ის გამოწვევა, რაც თქვა 2020 და 2021-ში ჰქონდა საქართველოს ფოსტას, ჯერ კიდევ ალბათ არის გეგმებს რაც შეეხება. კი, ვიტყვი რომ პანდემიის პრევენციაში ჩართულობა ისევ ისე, როგორც ახლა ვართ ჩართული,
ჩართული ახალი ახალმოთხოვნებს მორგება ჩვენი მომხმარებელს აქვს ახალი მომთხოვნები, იმიტომ რომ არსებულმა სიტუაციამ გამოიწვია და შესაბამისად აქედან გამომდინარე ვქნით ახალ პროდუქტებს და დისტანცირების მიზნით და პრევენციის მიზნით ისევ და ისევ ჩვენი ამ მომსახურების და პროდუქტების გაციფრულება. კი, ამანათების გაგზავნას, მიღებას რაც ეხება, ეს ყველაფერი არის საქართველოს ფოსტის კომპეტენციის საკითხი, ხო? მაგრამ სხვადასხვა ქვეყანაში, მაგალითად, მე მინდა რომ ამანათი გავაგზავნო, ვთქვათ, ამერიკაში, სიტყვაზე ვამბობ. აი ამ დეტალებზეც რომ გვესაუბროთ. კი, რა თქმა უნდა, მომბრძანდებით საქართველოს ფოსტაში. აი რა პროცედურებს გავდივართ? შეიძლება ბევრს აინტერესებს და არც იცის ეს დეტალები. კი, რა თქმა უნდა, მომბრძანდებით საქართველოს ფოსტაში, ვიღებთ რიგის ნომერს, ვდგებით რიგში, იმიტომ რომ ჩვენ ფოსტაში 91 სერვის ცენტრი გვაქვს და ვალდებულები ვართ, რომ სერვის ცენტრებში უზრუნველყოთ, ესე ვთქვათ, ის დისტანციები და რეგულაციები, რომელიც არის მოთხოვნილი. ველოდებით ჩვენს რიგს, შემდეგ უკვე პირობითად ვაგზავნით ამერიკაში და ჩვენ ოპერატორი გვთავაზობს სხვადასხვა საშუალებებს იმისათვის, რომ გავაგზავნოთ, თუ არის რაღაცა მოკლევადები, რა თქმა უნდა არის სხვა მომსახურება, თუ გვაქვს დრო, არის სხვა მომსახურება შესაბამისი ფასით და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე, როდესაც მომხმარებელი არჩევანს აკეთებს, ჩვენ ვიბარებთ გზავნილს და სათუთოდ ვაგზავნით ამ. რატო კითხეთ, იცით ეს დეტალები? ხა, როდესაც დეპეშის და წერილის გაგზავნა გვჭირდებოდა, მაშინ ხა საქართველოს ფოსტის ძალიან ხშირი სტუმრები ვიყავით ხოლმე, ხო? ეხლა ჩემს ბავშვობაში მახსოვს და ახლა უფრო ნაკლებად და შეიძლება ნაკლებად ვერ ყვეოდეთ, დღეს რა ფუნქცია აქვს და ამიტომ ხოვეთ რომ ეს განგემართა. კი, სიამოვნებით განმარტე და რადგანაც ამერიკის შეერთებული შტატები ახსენეთ, სიამოვნებით აღნიშნავ, რომ სულ ერთი თვე არის საქართველოს ფოსტამ გახსნა თავისი წარმომადგენლობა, საქართველოს ფოსტის წარმომადგენლობა ამერიკაში, ნიუ-იორკში და ასე ვთქვათ, ქართველ ემიგრანტებს ვაძლევთ საშუალებას, რომ საქართველოს ფოსტით ძალიან კარგ შეღავათიან ტარიფით გამოაგზავნონ ამერიკიდან საქართველოში გზავნილები და ასევე მაშინ გამოდის, რომ ამეთერი საშუალებით უნდა დავაანონსო, რომ იანვრის ბოლოდან ჩვენ უკვე მივცეთ საშუალებას, რომ გააგზავნონ აი ამ განსაკუთრებულად შეღავათიანი ტარიფით საქართველოს ფოსტით ამერიკის შეერთებულ შტატებში. რა თქმა უნდა, აქამდეც ვაგზავნიდით სხვადასხვა პროდუქტებით, მაგრამ ეს არის ახალი მომსახურება უშუალოდ საქართველოს ფოსტის საშუალებით, საქართველოს ფოსტის წარმომადგენლობით. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებულ წელს გისურვებთ. წარმატებები საქართველოს ფოსტას და ვილოცავთ ახალ წინასწარ ვიდეო ანიმაციებს ისევ და ისევ, რასაც გვიტოვებთ სიურპრიზად და სიამოვნებით დაველოდებით თქვენს ემოციებს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, მაყურებელს შევახსენებ. სიკო დოლიძის ფილმის დღე უკანასკნელი, დღე პირველის, მოტივებზე საქართველოს ფოსტამ ვიდეო ანიმაცია შექმნა. სიყვარული 1805 წლიდან ასეთი სახელწოდებით არის ეს კამპანია. თემასთან დაკავშირებით ისაუბრა საქართველოს ფოსტის მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა მაგდა სანიკიძემ.